რას ვაპირებთ, რა არის ამოცანა, საერთოდ რისთვის დავბრუნდით, ხო? აგერ შენ მოგწერეს, რომ თუ იგივენაირად გააგრძელებთ ოცნების კრიტიკას, იგივე დაგემართებთ, ხო? მაგითი ჩვენ ვერ შეგვაშინებთ, იმიტომ რომ საერთოდ რა შეიცით საქმე, ჩვენ რაც დაგვემართა, ეგ უნდა გესმოდეთ იქიდან გამომდინარე, საერთოდ ჩვენი მოტივაცია რა არის. ჩვენ საერთოდ რო დავიწყეთ ფუნქციონირება, ჩვენი მოტივაცია იყო შემდეგი: რაღაც პოზიცია მიგვაჩნდა სწორად, რაღაც პოზიცია მიგვაჩნდა ამ ქვეყნისთვის აუცილებლად და ჩვენ რო უყურებდით როგორც კოლექტიური ნაცები, ისე თქვენ, აი ოცნება ამ ქვეყანას სრულიად ამორალური იდეოლოგიის ქვეშ რო აცხოვრებდით, აი ეს ჯენზი თაობა, თქვენი გაზრდილი ოცნების გაზრდილია, აი ამას რო ზრდიდით, კულტივირებას ახდენით და ღუპავდით ქვეყანას, ჩვენ თუ რამე გვინდოდა ამის შეცვლა მოგვეხერხებინა ამ ქვეყანაში. პლანს რო თესავდით და ანტიდისკრიმინაციულ კანონს რო იმკიდით, ეგ რო არ მოგწონდა, მაგის შეცვლა გვინდოდა და ჩვენ ეგ მნიშვნელოვანწილად შევცვალეთ, მნიშვნელოვანწილად კი არა. იმით რომ ჩვენ ვარსებობდით, თქვენ ეხლა მოგარგებინეთ თქვენს პარტიას და თქვენს პარტიულ შემადგენლობას ჩვენი იდეოლოგიური პოზიცია იმდენად აქტუალური გავხადეთ ეგ რომ მაგითი მოგიწიათ არჩევნებში. არჩევნებში გახდა ეგ მთავარი ფაქტორი. იმდენად პოპულარული გახდა ეგ პოზიცია და იდეოლოგიური დღის წესრიგი ჩვენი ბრძოლით, აი ეხლა რომ ჩვენიანები უყურებენ ტელევიზორებს, ინტერნეტს, მთელი საქართველოს მასშტაბით თუ უცხოეთში, თამამად შეუძლიათ იცოდე, რომ მეზობელი ნაცები ყავთ, კოლექტიური ნაცები თუ ქოცები, ეგენი ატარებდნენ იმ პოლიტიკას, რომელიც აი ეხლა თავგზარო აქვთ აბნეული ახალგაზრდებს და სრულიად გიჟური იდეოლოგია, რომ მოწამლეს ახალგაზრდობა და 3 მილიონს რო ჩამოცდა მოსახლეობა, მაგათი აი მაგ თქვენი სამეზობლოს გადახედეთ და მაგ ხალხის ნაკეთებია ეგ ყველაფერი და აი ჩვენიანები ვინც არიან, მათ თამამად შეუძლიათ იცოდნენ, რომ იმ ბრძოლაში მიიღეს მონაწილეობა, რომელმაც დღის წესრიგი შეცვალა. გარყვნილების პარადი რო არ ჩატარდა, კანონი რო მიიღეს ამათ წინასაარჩევნად, რომელიც ეხლა არა უმუშავებიათ, არაფერი არ შეცვლა ქმედების დონეზე, მაგრამ უნდა დაგიმატო ეხლა. ჩემი საყვარელი ტექსტია ხოლმე. თქვენ ოცნების და ზოგადად აქედან TikTok-იდან მოდის. TikTok-ი ხო რაღაცა ინფერნალური არის, აქედან მოდის ხოლმე. თქვენ ოცნების და ზოგადად სხვების კრიტიკას ჯობია თავი დაანებეთ და თქვენი საქმე გვანახეთ. ხო, აი საქმე, ხო და მოდი დავამთავრებ აი რა არის საქმე. საქმე რა არის? აი საქმე ლაპარაკის ხო, აი მე არ ვიცი როდის გვებარა რომელიმე სამინისტრო ან როდის ვიყავით პარლამენტში, რომ რაღაცა უნდა გაგვეკეთებია და არ გავაკეთეთ, ეგ არ ვიცი. საქმე გავაკეთეთ. მაგრამ საქმე რა არის, მოდი ავხსნათ რა, აი პოლიტიკური ძალა რომელიც შეიკრა და არავისზე არ იყო დამოკიდებული. რა შეეძლო საქმედ გაეკეთებია და რა გავაკეთეთ, მოდი ეგ გავიაროთ. აი მე მგონი მაგას ხსნის ახლა. ნახეთ რა შეესაქმე. საერთოდ პოლიტიკური ძალის საქმე თუ რამეა, დაამკვიდროს სწორი იდეოლოგიური ხედვები, სწორი პოლიტიკური ხედვები, ზეწოლა მოახდინოს გაბატონებულ პოლიტიკურ ძალაზე იმ მიმართულებით, რომ აიძულოს ის სწორი პოზიციები, ან მიიღოს, ან გაიზიაროს, ან ნაბიჯები გადადგას ამ მიმართულებით. თუ რამე არსებობს საქმე, არის ეგ და დაარწმუნოს ხალხი და აიძულოს პოლიტიკური მართველი კლასი იმაში, რომ შეცვლადი გახდეს თვითონ და შესაძლებელი გახადოს, რომ ალტერნატივა, უფრო სწორი ალტერნატივა მოიდეს. აი თუ რამე საქმე არის პოლიტიკური ძალისთვის, არის ეს. ამ მიმართულებით ახლა ჩვენ სამწუხაროდ ვერ მოახერხეთ ის, რომ ჩვენ მოსულიყავით პარლამენტში, ეგ არის აუცილებელი ფაქტორი შემდეგი გაძლიერების, აუცილებელი კომპონენტი. ოღონდ იმ ნაწილში, რომ ჩვენმა არსებობამ ძალიან მნიშვნელოვანი ეფექტი მოახდინა ქვეყნის გეოპოლიტიკურ პოზიციას საზოგადოების და პოლიტიკური მმართველი კლასი. ზოგადად ლიბერალური პოზიციის, ლიბერალური იდეოლოგიის დასუსტებაში საქართველოში ჩვენმა ჯგუფმა შეიტანა ლომის წვლილი. ხო და ეგ არის საქმე. თუ თქვენთვის არის საქმე, რომ ვიღაცა მოვიდეს და ან ფული მოგცეთ, ან სადმე დაგასაქმოთ, ეგეთი საქმე ჩვენ მართლა თქვენთვის არ გაგვიკეთებია, იმიტომ რომ ჯერ ერთი არანაირი მაგის შანსი არ ქონდა და მერე საერთოდ არ ვთვლით, რომ პოლიტიკური პარტიის საქმე ეგ არის, რომ ან ფული გირიგოთ, ან სამსახურები მოგცეთ პოლიტიკური შეხედულებების გამო. იმიტომ სამსახური უნდა იყოს, რავი, ადამიანი რაღაც კარგად თუ აკეთებს, ის უნდა დაასაქმო. ქვეყანაში ჩვეულებრივ ადამიანებს თუ უნდათ მათი პოლიტიკური მოთხოვნები, მათი ფასეულობითი მოთხოვნები, მათი მოთხოვნები უფლებების დაცვის კუთხით, მათი მოთხოვნები იმაზე, რომ ნარკომანია არ იყოს, პირდაპირ თანამონაწილე არ იყოს ნარკოგავრცელების ხელისუფლება, მოთხოვნები იმაზე, რომ ემოგრაფიული კლდომა არ იყოს, აი ეს ჩამპალი იმაში, რომ კორუფციაში ქვეყანა და ფეოდალები არ იყვნენ მომჯდარი და ასე შემდეგ. ამის გატანა თუ უნდა საზოგადოების ნაწილს, ეს შესაძლებელია მხოლოდ პოლიტიკური, ძლიერი პოლიტიკური არტიული ერთეულების არსებობით, რომელიც ამ ნებას გაატანინებს ამ პოლიტიკურ პოზიციაზე ყოფ ამა თუ ჯგუფებს საზოგადოების. ამიტომ თუ რამე საქმე არსებობს, იმისთვის რომ ჩვეულებრივი ადამიანები ხელისუფლებამ, რომელიც ეხლაც თulis ეგრე და კიდევ უფრო და უფრო უარესად ჩათვლის, ან ოპოზიციამ, რომელიც რავი სისხლიან წლებში გამოატარა, იმდენად მას ეთვლიდა, რო არ ჩათვალოს, ჩვეულებრივი ადამიანი ცარიელი ადგილია და მისი ნება საერთოდ არ უნდა იყოს ასახული პოლიტიკურ დღის წესრიგში, რო ვაიძულოთ ყველა, რომ ჩვეულებრივი ადამიანების ნების ასახვა მოხდეს, მაგის ერთადერთი გზა არის, უნდა გაჩნდეს კი არა, არსებობს, მაგრამ უნდა გაძლიერდეს ზოგადად სხვა ამოცანა, სხვა გზა მაგის მექანიზმი არსებობს, პოლიტიკური პარტია, როგორც ინსტიტუტი და პარტიები თუ ბევრი იქნა, კარგი პარტიები კარგია, პოლიტიკური პარტია ხალხის ხმის გამომხატველი და ავტონომიური, მათ შორის ფინანსური თვალსაზრისით ხალხის მეშვეობით, თავის თანამებრძოლების მეშვეობით, რომ არსებობს და რა თქმა უნდა, მან და არავის არ უნდა ეგონოს, კაცო, რომ იქ ვიღაც ხუთი კაცი დაჯდება, კამერას ჩართავს და ისინი რამეს შეცვლიან, არაფერი ხუთი კაცი ვერაფერს ვერ შეცვლის. თუ რამე შეცვლადი იყო აქამდე, რომ აი ეს იდეოლოგიურ დღის წესრიგის შეცვლაზე ვილაპარაკეთ, ხო, აი 50000 ისეთი კაცი რო იყო, რომელიც აი ღიად ჩანდა და მე ამას ხმას ვაძლევ. 4 კაციდან ათობით ათასებზე რო ავედით, ეხა ამოცანაა, რომ ასობით ათასებზე ავიდეთ. და შევცვლით მასე ქვეყანას კიდევ უფრო დრამატულად და ვაიძულეთ, რომ ჩვენი შოთა თქვა მარტივად, აი პრაგმატულად გამორჩენის კუთხით გიხსნი რა. შენ თუ გინდა, რომ ამ მთავრობას ვიღაცა მიაწვეს ხოლმე ისეთ რაღაცეებზე, რაზეც ეს მთავრობა შენ ფეხზე გიკიდებს, მაგრამ არ გინდა ნაცების მხარეს გადასვლა, არ გინდა რომ ეგ იყოს ვიღაცა სლავა უკრაინში კი და ლიბერალი ტიპი და მაგის ტყვეობაში ხარ, უნდა არსებობდეს ძალა, რომელიც ოცნებას ისეთ რაღაცებზე მიაწובה, ისეთ რაღაცებზე მიცემს შენიშვნას და ისეთ რაღაცებზე გააკრიტიკებს, რაც არის შენ ინტერესში და თან არ გექნება საფრთხე, რომ ვაიმე დედა ნაცები მოbrunდნენ და მაგას ვაკეთებთ ჩვენ.